მოგესალმებით მოგევდობ და დღეს ესე თ მოკლე ვიდეო გიქნებ რაღაც თემაზე მინდა რომ ისაუბრო აა და ნუ ზოგადადაც მინდა რომ ესე თქვათ ნუ დიდი პერიოდი გადის რაც ბოლოს ვიდეოები დავდოდი ანუ ძინა ვიდეოები თერთოდად სვეპტის акселераციას უკავშერდოდა დღეს უკვე მინდა რომ ესე თ საინფორმაციო რაღაცა загિતხს შემოწაზებ და დაფიქსირო შრომა საგიტყე და კომენტარების სახით но ძალიან კარგი ხართ თუ თქვენი თქვენი შესაძლებლობას დაფიქსირებთ. მოკლედ საქმე უკავშირდება ისე და ისე ფიგმას, რომელზედაც თქვენ ვიდეოს ჩავწერე და gahadis ფასიანი მონსახურება, დემოტის chart-oa, უბრალოდ უთქვათ. რაც ადრე უკვე ის იყო, ხვენისაც და მე ახლა ფასიანი გახდა და მოსაგეზე მინდა რომ კიდევ ერთხელაც მოსაზევა ჩემი დავაფიქსი, რომ მოკლედ გააკეთე ისე რომ accounts-ს არ აპგრეიდებთ და accounts-ს არ აკეთებს subscriptions. ფიგმას აკაუნტში ჩემი team's სპეციალურად რასაც გინდათ, რომ ამ დე ტიმსაც მინდა შევკვნით, ამ ტიმში უკვე ამათი პროექტებია. და ამ პროექტებში შეგვიძლია ცალცალკე პროექტები იყოს, ესე თქვათ და კონკრეტული ფიგმას ფაილები დაუმატოთ სხვადასხვა პროექტში. საბოლოო ჯამში ეს პროექტები ერთმანეთებად ერთ ტიმში და რა ხდება ახლა? რომ თუ ტიმში სხვა ადამიანს მოიწვევით, რა თქმა უნდა, ყველა პროექტი ერთ მომა იქნება და დაინახავს, ისევე როგორც თქვენ. მაგრამ გადასახადი რაც არის пакеტი შესაბამისი, რომელსაც თქვენ კიდულობთ რომ აი team-ში არსებულ პროექტებში გochondეთ. Dev mode და სხვადასხვა საშუალებები, რაც თქვენ გჭირდებათ. რამდენი ადამიანსაც მოიწვეთ, თუ მიცემთ editor's roles, აუცილებლად იმ ადამიანის ხახაცემა და თქვენს გადასაწყვეტია. ანუ მაგალითად პირويდან რო ავიღოთ professional package ეხლა თვიურად ღირს 15$, მინიმალური ესე რომ ვთქვათ. а, რაც არის, рискивать შეგიძლიათ. Ну, არის ის كده, організаციის пакета, ასე შემდეგ, магда, ну, пиловит ото галот профессионалис пакети, 3 долларов риски. а, Figma Jam's garage. Ну, где есть Figma Jam и да реби, это как хмадарцавал, именно ро developers ажид. Ну, хотя мне упро developers хдина шоу опас. веб-девелопер рискида. О'кей. а моглить 13 долларов доცა а, გამოიცეთ subscriptions და team share-ზე პროექტებში შეგიძლიათ демоді და სხვა რაღაცები შეგიძლიათ, edit შეგიძლიათ файлы, могли вот так, именно ро демоскир, где угодно, 15 долларов, где угодно, editor's roles. А ну файлы შეცვლა გადაკეთო, რაღაცები შეიძლება. Ну, демоді убрал вот сейчас, имаشي, editor's role შეიძლება вот так. თუ რადგან ის თქვენ იმეს მოიწويت თქვენ team-ში invites გაუგეთეთ თუ ის მოიდგოს დემოდის ჩამirtეო ანუ ეს ბოთხונה ეს request-ი არიგზავნება რომ აი დემოდის ჩამirtეი იგზავნება რომ editor-ის როლი უნდა მიცეთ თუ ამ ადამიანს თქვა editor-ის როლს მიცემთ გადასახადი ემატება. მოგლეთ როგვარად title-ul editor-ze team-ში random editor-ის იქნებავით იმდენ 15$ უნდა გადაიხადოთ. რაც მე თავიდან ძალიან აბსურდულად და ისე მომეჩვენა, იმიტომ რომ დიდი აზრი აღარ აქვს. მარტი მაგალით რო გამოიყონ თუ თქვენ ხართ web developer-ი და მუშაობთ სხვადასხვა პროექტზე, როცა ამბობთ პარალელურად აა და ორივე შეჭirdება დიზაინი და ის დემოდის გამოყენება ხდება ისეთ რაღაცა დიდი ალბათობით საცალკე თემი იქნება ორივესთვის ანუ ამ კომპანიების მხრიდან ანუ შეიძლება ეს კომპანია თუ იყოს თვითონ აგინაზღაურონ ან შეიძლება კერძო პირი იყოს და რა თქმა უნდა ეს დემოდის რაღაცების თქვენ თვითონ მოიწეს დიდი ალბათობით უბრალოდ შესამი ხარჯებში იქ დაამატებ და იტყვით რომ აი საათობრივად თქვა 40 ლარს მაგილად და 60 ლარს მაგილად ან რაც რაც აფასებთ თქვენ თავს სიტყვაზე მაგის მაგილად რაღაცა 20 დოლარი იქნება ის 30 დოლარი იქნება 50 დოლარი იქნება თუ აბდეს აფასებთ თქვენ თავს თამატევი თქვა ის ფასსაფასურ შეიტანოთ ანუ ამაზე გარჩევა ხა ფიგმაზე ახსნა რა არ და როგორ არის კლიენტს არ უნდა დაუწოთ როცა კერძო მიიღართ კეთ ზუპითთან მუშაობთ. მაგრამ ეხლა რა არის აქ ნორს საკითხი? თუ ეცეთ ორ პროექციე მუშაობთ ფინანსერად ესე როგვარად და ორივე პროექციე დიდადოთ თქვენ მოიწერთ ამ ამის მოგوارება ამ საკითხის გექნებათ საცალკე ტიმი, სადაც თქვენ და სხვა სიტყვაზე დეველოპერები ერთდროულად მუშაობთ, ნუ იმ ტიმში სხვაები, იმ ტიმში სხვაები, იმ ბროიჩში შეგება მისოთ. და თქვენ თუ ორ ტიმში იქნება, სადაც დემოციიყენებთ, ჩათვალეთ თუ იმ ტიმისთვის ცალკე იქითთ და დასახაც და მეორე თვისთვისც ძალკე. ანუ რამდენი პროექტის დაგჭირდებათ, რო თქვენ იმუშავოთ? ცალცაგე იხდით ამ 15 დოლარს. და რატო უნდა გააკეთოთ ეს? ერთ თვში რომ ვაქციოთ ყველა პროექტი, თიმის წევრები ვიცინებიან, ყველანი ხედავენ თქვენ დამატებულ ფაილებს. მაგალითად თუ ერთ თვში იმუშავავთ და მეორე სამსახურის პროექტს, ანუ მეორე შეკვეთის პროექტს, ჩამატებთ ამ თემში სადაც უკვე ناقიდი გაქვთ ამ თემის წევრები დაინახავენ მეორე პროექტსაც. ანუ ვიზუალურად ნახვა შეიძლება, რა თქმა უნდა, როგორც ეს ეს კარგი არ არის, იმედო არ უნდა მოხდეს ამ ფაილების რაღაცების გაზიარება ხრისტვის და გარებ შეპირისთვის უმეტესად შეიძლება ხერშეკულების კი იყოს მაგაზი დადებული. გაზიარების თემას და ასე შემდეგ, იმედო ხო ხვდებით, მე სამი პირ არ უნდა ჩაერთოს სამშო პროცესში. betwixt this is as design-ი მუშაობდა და sabolo ვერსია რა არის და ასე შემდეგ. კი ბატონო, და საჯარო არ უნდა იყოს, მოკლედ რომ ვთქვა. 아무튼 ფაქტიურად უაზრო ხდება ამ ტიმების შექმნა. უაზრო ხდება ამ ტიმების შექმნა და ერთადერთი გამოსავალი მასეთ დროს ის არის რომ თქვენ თვითონ იყიდოთ შექმნათ ერთი ტიმი, იყიდოთ ეს 15 დოლარიანი პაკეტი სიტყვაზე და სხვა არავინ არ მოიწიოთ. კონდეთ იქ პროექტები შექმნილ და რამდენი ის შეიძლებაც სავაჭრო პროექტებიც, სამსახურის პროექტებიც როგორიც იქნება და არავინ არ დაამატოთ. იმიტომ, ვინმე თუ დაამატებთ, ყველა პროექტი იქნება წდომა უკვე დახვა შეიძლება, edit-ი არა, მაგრამ ნახვა მაინც შეიძლება. და ანუ აზრი აღარ აქვს რა, ხო ადამიანს დამატებას, იმიტომ რომ ოდესაც ჩვენ დეველოპერები ვმუშაობთ, ბევრ რაღაცა პროექტზე ვართ. ესე თქვათ რაცაცებს ნახულობთ ხოლმე, არა მარტო სამუშაო უბრალოდ ვიზუალოთ რაღაცეებს შეაფასოთ ასე შემდეგ, თუმდაც დამატევით როც რაღაცას სწავლოთ, ვითარდებით, ახაც ახალი პროექტის რაღაცას კონკრეტული ძდელობა გვაქვს და გვინდა ხოლმე რომ ეს შეძლოთ ვისწავლოთ და გამოიყენოთ ხოლმე. აა არის ხოლმე რომ სხვა ფაილიდან გიწეს უშუალო მოკლეთ და უბრალოდ სხვა გზა არ არის. აი ამ ჩვენ შემთხვევაში უბრალოდ ფაქტურად აზრი არ აქვს თემი შეკნას ისე რომ ვიღაცები დავამატოთ, მაგრამ ნუ რა თქმა უნდა კომპანიებში და თუმცა ტიგები კერძო პროექტებში კერძო დამსაქმებლებთან არის ტიმში რაღაცა კონკრეტული როლები, რომელსაც ფიგმა შეიძლება იმ მომენტში კონკრეტულში შეიძლება არა ზოგადად არაფერში სხვაში არიყინებს და ნუ ეგეთი ტიპებთან ესეთი მიები კარგია, თვითონ თუ შეიქმნა სიტყვაზე და ვიღაცას ვიღაცა დაემატება კონკრეტულად იმ პროექტზე იმუშავებს, შეხედავს დიზაინს და ასე შემდეგ, თუმდაც ანალიტიკოსი იყოს ეს, თუმდაც სხვა როლი რომ შესაძლოა უბრალოდ ვიზუал შეიძლება ნახვა ჭირდებოდეს თუ რა არის და როგორ არის და შეაფასოს აა ედიტორის როლი კონდეს ესე ვთქვა, მაგრამ ნუ სამხრივ არაფერი შეიძლება არ ჭირდება ეს ვიგმა შეიძლება მეტად სხვა პროექტის აღარ ძიმულშო სიტყვაზე და ნუ იმის ასეთი როლებისთვის ოკეია რომ ეს თემი შეექმნას და ხალხი დაიმატოს და აა ვისეთქო თუმდაც ის კომპანია რაღაცა საერთო ანგარიში იყოს და იქ ერთ ერთივიდან ერიცხებათ ის კი ბატონო მაგრამ სხვა შემთხვევაში თუ ვებ დეველოპერი ხართ და დიდი ალბათობით ბევრი პროექტზე უშოავთ ან შეხვავთ სხვა პროექტთან თუმცა საუბრitschო თუმცა ასე შემდეგ რაც ვისაუბრი აქამდე მაშინ აზრი არაა აქამდე მის შეკვნას ისე რომ სვიღაცები ამატოთ. მოგლოდ მე გირჩევთ თუ სწავლობთ და გჭირდება დემონდიან რაღაცა მით უმეტეს შეიძლება ბევრმა არიცით ჯერ კიდევ და მეგობარიანუინმე თუ მოიწვეთ აუცილებლად იცოდეთ რომ თანხა დაგემატებათ თუ დემოს ჩაურთავთ. ანუ ვერ იზამთ ისე რომ ჩაუთოთ ერთ ესა იყიდოთ ერთი ადამიანის და მე რე ინვაითები თამათოთ ხუები და მოდი შეხებსაც კონდეთ რომ ყველას არ მოგვიწოს გადახდა. მოგვიდით, ეგრევე არ გამოვა. აა ნუ არის ვარიანტი იქ რომ მოდი საწიდოთ თავიდან 15 დოლარად და ხუებს ამატებთ. ჯერ გადახდა არ გიწევთ, იმათი შემდეგითვის გადასახადზე ამატება, ესე ვთქვა, თქვათ იყიდეთ 15 დოლარად და ამატეთ ხუთი ადამიანი. აბუთი ადამიანის 75 დოლარის სიტყვაზე ეგრევე არ გეჭრებათ. შემდეგი თვით გადახდა როცა უთეს, იქ აისახება. ნუ შეგიძლიათ ამ შემდეგი თვით გადახდამ მე გაუკმოთ და აღარ ჩამოგაჭი 75 დოლარს, მაგრამ მე არ ვიცი რამდენიათი შეიძლება რომ კიდე ხელახლა იგივე გააკეთოთ, აი იგივე გააკეთოთ, თიდაბათოვით შეიძლება თოტაფშიც და მსგავსი რაღაცა, შეიძლება ბანიან რაღაცა იყოს ვერ დავთ ინფორმაცი თავს, მაგრამ ნუ თუ სხვა გზა არ არის, რავი, ეს ესეთი მეთოდიც ცადეთ, მაგრამ მე ნუ მაინც გეჩერ თ რომ მე გავუკებ რობა რო არ მოხდეს მინიმუმ რაღაცა სხვადასხვა აკაუნთით მაინც აგაკეთოთ გასავსი, რომ ჩემში ჯერ ერთ ადამიანმა იყიდოს, მე ეს სხვა მიყიდოს და ნუ ასე შევთიქ. და თogad, ნუ ჩემში შეხებდებით ეს რატომ მოხდა, თუ აკავდე ინფორმაცია არ გაქვთ გასავსი Adobe, როგორც ისეთი и фигмас конкуренти ам дизайнисхი იყო एडობი XD იყო სპეციალურად მომ არა მივიტરો एडობი 18 დეკემბერს 20 მილიარდ დოლარად აგონ დოლარად ზუსტად თვალუტარ ვიცი 1200 დოლარად შეიძინა ფიგმა იგი და ანუ ამაზეアドレス იყო მონაპარაგე მე თვითონში აი შალა და რაღაცა მაგრამ საბოლოო ჯამში 18 დეკემბერს एडობემ იყიდა ფიგმა შემდეგ ორთვეში დაახლოებით თებერვლის დასაწყისში უკვე გახდა passiert. ანუ გახარეთ ფასიან დიდი ალბათობით მე ვიფიქრო, რომ ფიგმა თვითონ ამას არ გიგმავდა. დემოდი და ეს პაკეტები რომ შემოგდოთ ფასიანი გახადა, მაგრამ ნუ Adobe-მ მაქსიმალურად შეეცადა იყიდა, შეეძინა, იწოდა, რომ ძალიან პოპულარული იყო და ძალიან მაგარი რაღაცა გააკეთეს ფიგმამ დემოდი დამატევით და ასე შემდეგ და რა რა გააკეთეთ, ახლა უვითარება რომ შეაფასოთ XD-ის, რომელიც იყო ალტერნატივა Adobe-ს მანამდე ochonda, ესე თქვა და ისედაც მაგათი შეკნილი იყო. ა კადმოწერა ახლა შეიძლება ეუფსორ საიტიდან, რამდენადაც ვიცი, მე მგონი ახლაც ეგელია და ნუ იქ ინფორმაციაში ხიტეწერა, რომ სულ მალე ხარდაჭერას გაუთიშავენ. აა მოგლეთ ესეც რაღაცა მოხდა, რომ თავის პროგრამაზე XD-ზე ხაუკმა აუქმებს, ანუ აღარ იარსებებს, იქედა Figma რომელიც ჩემი აზრით ჯობდა XD-ის ბევრად და ნუ ეს დემოვიდანაც დაიმატა ალბათ აზია გარკონდა იქს დის ალბათ ბევრი აღარიყერებდა ანუ ისეთი უ კონკურენტო რაღაცა გააკეთებ ფიგმამ რო ედოიმ გადაצუდა რო იყიდა ანუ საულდოც რაღაც მსგავსი ის ესე უცეფარდა და ადრეც უბე კარგახნით ადრეიქ კონდეთ ის რა ფიგმა იყო ფიგმა იყო მაგრამ ნუ ამან დააჩქარა ჩემი აზრით და საულდო ჯამში იყიდეს ფიგმა გახადეთ ფასიანი მაქსიმალურად 20 მილიარდი იმდენად არაფერი არ არის რაც ახლა მაგათმა გააკეთეს რო აი ამ თანხას ძალიან მალია მოიყები ფაქტიურად ვებზე და საერთოდ აი ეს დიზაინერებზე და digital პროდუქტებზე უშოვა გამوريცხულია აი იმის გავსის განში. ამიტომ ყველას უბრალოდ მოგიწევს Figma-ს ისწავლა, developer-ებსაც, designer-ებსაც, web designer-ებსაც შემდეგ. ასე რომ ექთან ხარაფერი არ არის ძალიან მალე ამོ་იღებ და გადააჭავენ და მოგება შეგინებიან ასე რომ моглите сетелатсам, وختא да абшит кენი азы яс пикротам сакиткзе, мадлоба курадгес сати дроейт